მოგესალმებით შემოკარგებო, ჩემი არხის სტუმრებო და ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ პირდაპირი ჩართვები, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე ჩვენს პირდაპირ ეთერში, კითხვა-პასუხის რეჟიმში. Აგრეთვე არ გამოგრჩეთ საჯარო, თქვენ ასე არ გამოგრჩებათ საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები. Რომელიც ასევე ხშირად იდება ტაროს არხზე. Დღეს მინდა გავაგრძელო თემა, ასე ვთქვათ, დაოჯახების თემა, დაოჯახების. Ხო, და ასე დავსვავ შეკითხვას. სერიოზულად ფიქრობთ თქვენზე? Ანუ სერიოზული ურთიერთობა აქვს თქვენთან? Თითაბა შევეკითხოთ, რას ვიპასუხებს ტარო? Იმ დროს, როცა ჩვენ ამაზე პასუხი არ გაგვაჩნია, ვნერვიულობთ, როგორ იქნება ეს ურთიერთობა, როგორ წარიმართება, რა აქვს გულში, როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი, ხომ გაინტერესებთ? Ხო, და რაც თქვენ არ იცით, ძალიან ხშირად ეს უკვე ტარო ფლობს ამ ინფორმაციას. ვნახოთ აბა, დავუსვათ ტაროს ასეთი შეკითხვა ჩვენ. Როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ? სერიოზულად ფიქრობთ თქვენზე? Თითაბა, ეს პირველი შეკითხვა ეს იქნება და ზოგადად ეს ეხება დაოჯახების თემას. დაოჯახების თემას. პირველი სერიოზულად ფიქრობს თქვენზე? აბა, ნახოთ, რამდენად სერიოზულად ფიქრობს თქვენზე. მეორე, თქვენი შინაგანი სამყარო, რასაც ვერ აცნობიერებთ ამ ეტაპზე. ესე იგი, რა ხდება, რატომ იქცევით ასე? ზოგჯერ ვაკეთებთ ხოლმე რაღაცას, რომ რასაც ვერ ვხვდებით, რატომ ვაკეთებთ ამას? გესმით? Აი, ეს არის შინაგანი ხმა, რასაც ვერ აცნობიერებთ. მესამე, გარეგნული ზეგავლენა, რასაც აცნობიერებთ. მეოთხე, რა არის აუცილებელი სასურველი შედეგის მისაღებად? მეოთხე და მეხუთე, გამოსავალი. ვნახოთ აბა, რა გამოსავალია. რას გვთავაზობს ტარო, ხო? პირველი, სერიოზულად ფიქრობს თქვენზე, ანუ რამდენად არის თქვენს მიმართ, ასე იგი, სერიოზულად განწყობილი მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ის ძალიან ლაღად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში, არის გამარჯვებული, ბედნიერი და კმაყოფილი. Რო თქვენ აი დღევანდელი დღით ცხოვრობს, სამყაროს თავაზობს მას ბედნიერებას და რო თქვენ მთლიანად იღებს ამ ბედნიერებას თქვენგან. თქვენ ხართ იმ ბედნიერების წყარო, რო თქვენ მისთვის რა ბედნიერებაშიც ახლა დღეს ის იმყოფება. Და ძალიან მშვენივრად გრძნობს თავს. მეორე, თქვენი შინაგანი სამყარო, რასაც ვერ აცნობიერებთ. თქვენი შინაგანი სამყარო, თქვენი შინაგანი სამყარო ჩემო კარგო, აი ასეთია, რაღაც ჩაკეტილი ხართ ჩემო კარგო თქვენს გრძნობებში, თქვენს ემოციებში. Და სამყარო თქვენგან ითხოვს, რომ იცით რა არის, გაახილოთ თვალი იმ დროს, როცა თქვენ უფრო მეტი ნათელი მომავალი გელოდებათ. ნათელი, გესმით? და ამიტომ საჭიროა გამოხვიდეთ აი ამ, რო იტყვენ, აი ამ ჩარჩოებიდან, რომელშიც იმყოფებით თქვენ. თქვენი წარსულია, თქვენი თუ რაღაც, აი თქვენი არასწორი ფიქრები და შეიძლება ითქვას რაღაცა დღევანდელი, აი რაღაცა შეცდომები, რის აი ამ შეცდომების ტყვეობაში იმყოფებით თქვენ. Და რასაც მე ვამბობ, ხო, ნუ ეხლა თუ ვიზედაც რეზონირდება, ის მიხვდება, რასაც ვამბობ. მესამე, გარეგნული ზეგავლენა, რასაც აცნობიერებთ.
Anu ეს იყო შინაგანი შინაგანი სულიერი სიღრმეებიდან გრძნობები, რასაც თქვენ ვერაცნობიერებთ. ეს არის გარეგნული ზეგავლენა. Გარეგნული ზეგავლენა ასეთია, რომ თქვენ ძალიან თავისუფლად გრძნობთ თავს, ჩემოკარგო და ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებთ, რომ რაღაცა მომენტი არ გაგეპაროთ, რომ თქვენ ჩაიჩეხოთ, გესმით? Აქ არის წყვეტა და თქვენი როიტყვენ თავისუფლების მიმართ წყურვილი, მაგრამ ხომ ხედავთ, ნახეთ, არის რაღაც ესეთი მომენტი, რომელიც შეიძლება გაგეპაროთ თქვენ ცხოვრებაში და ეს მომენტი არის სწორედ აი ის, რამაც შეიძლება საბედისწეროდ იმოქმედოს თქვენს მომავალ ცხოვრებაზე. Შემდეგ ეს იყო მესამე, მეოთხე ვნახოთ ახლა. Რა არის აუცილებელი სასურველი შედეგის მისაღწევად? Აბა ვნახოთ, რა არის აუცილებელი. რა არის აუცილებელი? Ახლა ამ კარტის მიხედვით მე გეტყვით თქვენ, რომ აქ არიან უფროსი ადამიანები, რომლებიც არ არიან გულგრილი თქვენი, თქვენს მიმართ, ასე ვთქვათ. Თქვენს მიმართ არიან კეთილად დამოკიდებულები და თქვენ აუცილებლად, ესე იგი, ისინიც მიდიან კომპრომისზე, მაგრამ თქვენც უნდა დაუგდოთ მათ ყური, თქვენც უნდა წახვიდეთ კომპრომისზე, რომ გაიზიაროთ მათი აზრი, რამდენადაც მათ თქვენთვის ცუდი არ უნდათ. Შემდეგ მეხუთე, გამოსავალი რა ხდება აქ? Გამოსავალი, ჩემო კარგო, აქ არის მხოლოდ ესეთი რაღაცა, რომ ერთი წამით ამ კარტის მიხედვით თქვენ ეს კარტი გიჩვენებთ, რომ არც ისე მძიმეთ არ არის ცხოვრება, ჩემო კარგო, როგორც თქვენ ამძიმებთ. Უბრალოდ უნდა დაინახოთ ცხოვრება ისეთი, როგორიც არის. ესმით, ესე იგი, როგორც აღვნიშნე, უნდა გამოხვიდეთ ამ ჩარჩოებიდან, რაღაც თქვენ ილუზიებიდან, რომ გონიათ, რომ რაღაც ესეა, მაგრამ ისე არ არის. Და იცით რა არის, აი მიიღეთ თქვენი სამყარო, რასაც გთავაზობთ, მიიღეთ რაღაც ისე, როგორც ხედავთ მას, გალახდით, მეტი სილაღე გამოიჩინეთ, მეტი მხიარულება, მეტი პოზიტივი გამოიჩინეთ, გესმით? ნუ ექვემდებარებით და უშუალოდ აი გარეგან რაღაც ნეგატიურ ძალებს, თქვენ ძალიან ადვილად შეიძლება დაემორჩილოთ ნეგატიურ ზეგავლენებს ძალიან, და ამიტომ გირჩევთ თქვენ ეს კარტი, რომ განთავისუფლდეთ, ქონდეთ, გამოიჩინეთ თქვენი მეობა და თქვენი სამყარო, შეიცანით თქვენი სამყარო მთელი თავისი ხიბლით. Თქვენ უფრო განთავისუფლდებით და უფრო ნაკლებად მოექცევით აი ესეთი საშიშროების ქვეშ, რასაც ცხოვრება სთავაზობს ადამიანს. ხო, აი ასეთი იყო ეს ვარიანტი და მე მინდა აქ კიდევ ერთი რამდენიმე შეკითხვა დავსვა. Როგორი პიროვნება ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ თქვენ ურთიერთობა? Ვნახოთ აბა, როგორი პიროვნება ის პიროვნება, ვნახოთ. Როგორი ტრანსფორმაცია. Ეს გვაჩვენებს ეს კარტი, რომ ეს პიროვნება თქვენთან არაჩენს თავის ნამდვილ სახეს, გესმით? Ნამდვილ სახეს, ის თქვენ მას იცნობთ უფრო სხვა პიროვნება, სინამდვილეში ის არის უფრო დათრგუნული და სხვა სამყაროს, როიტყვენ, აი სხვა სამყარო იმალება ამ პიროვნების მიღმა.
ამიტომ გირჩევთ ჩემო კარგო, რომ უფრო ნათლად და არიჩქაროთ. აი ამ თქვენი ლაღი მოგცევით გესმით, აი თქვენი მეტი პოზიტივით, ხო? მეტი პოზიტივით, მეტი როიტყვენ გახსნილობით, აი გულგახსნილობით ეს ადამიანი გამოამჟღავნებს თავის ნამდვილ სახეს. არ გაინტერესებთ როგორია? Ეს ადამიანი გამოამჟღავნეს, შეიძლება ითქვას, რომ ეს გაღიზიანდეს კიდევაც თქვენი მხიარულებით და თქვენი გახსნილობით, გესმით. Იყავით ბედნიერი მასთან, უფრო ბედნიერად მოაჩვენეთ თავი და ეს ადამიანი უკვე ძალიან მყისიერად გამოაჩენს თავის რეაქციას. დაიწყებს ან ეჭვიანობას, ან აგრესიას, იმიტომ რომ ის შეწუხდება ამ თქვენი როიტყვიან პოზიტივით. Rasat scorbac tavazopt. Tkven khedav tak mkhiarul akhalgazrda kalbatonat ayam informatsias maatsudis es karti tkven khat mkhiaruli roitqan scorba gikhariat magram es pirovneba aris damdzimebuli damdzimebuli ar vitsi risgan tavisi tskhovrebisgan albat magram chven am amas ar ganvikhilavt ekhla chven saubari gvaqs tkvense ხო და ეცით რისი თქმა მინდა კიდევ აი ამ პიროვნებას დიდი გავლენა აქვს თქვენს ცხოვრებაზე ეს პიროვნება ამ შემთხვევაში არის აი ეს რომელიც ამ ეტაპზე ბედნიერად გრძნობს თქვენგან თავს თქვენგან იღებს ის დიდ ენერგიას დიდ ენერგი დიდ სასიცოცხლო ენერგიას იღებს და ეს ამ ენერგიას ის მშვენივრად იყენებს. სამაგეროდ ეს ენერგია თქვენ გაკლდებათ. თქვენ გაკლდებათ, რაც თქვენს საქმიანობაზედაც აისახება და თქვენს ჯანმრთელობაზედაც აისახება. ამიტომ მეტად ფრთხილად იყავით. აქ არის აშკარა შეუსაბამობა, ენერგეტიკული შეუსაბამობა ამ ადამიანსა და თქვენს შორის. ხო, აი ესეთი იყო ეს გაშლა. Თუმცა კიდევ მინდა აქ დავამატო რაღაცა მაინტერესებს. Როგორ განვითარდება აი ამ წყვილის ურთიერთობა? Ძალიან მაინტერესებს, როგორ განვითარდება. Ნახოთ აბა, რა განვითარება აქვს ამ ურთიერთობას. Რა განვითარება აქვს ამ ურთიერთობას? Იცით, ამ ურთიერთობას აი ამ არკანის მიხედვით ვხედავ, რომ წინ მომავალი არ აქვს. Არ აქვს. Ეს არის მხოლოდ არასერიოზული ურთიერთობა, მხოლოდ გართობის და რაღაცა სილაღის და რაღაც ახალგაზრდული გატაცების ინფორმაციას იძლევა აი ეს კარტი. Ხოლო მომავალი მხოლოდ არასერიოზული, როიტყვიან, არაპროგნოზირებად, აი არ აქვს მომავალი ამ ურთიერთობას გესმით. Შეიძლება ითქვას ორივეს გადაჩეხავს ეს ურთიერთობა, ორივეს მიიყვანს ძალიან ისეთ არასასურველ მომენტამდე. Arasasurvel, matvis arasasurvel momentamde miiqvans es urtiertoba. Ai eseti iqo es roitqvan es gashla romelis esegi aseti aset temaze gavshvalet chven seriozulat fikrobs tkvenze, anu es ekheboda daojakhebis temas. Ai eseti iqo es meore video da rats ekheboda daojakhebis temas meore varianti. Da კომენტარეთ ვიდეო, ჩემო კარგებო, გამოიწერეთ ტაროს არხი. ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჭირთ პირდაპირი ჩართვები, აგრეთვე საჯარო გაშლები. Და აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, პერსონალურად თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტარო გიპასუხებთ. Მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრაზე.